كارتول ما بقولي تقول رب ما هيلاري كلينتونيز دانس خد بشيا بس اسمه تتكمي تامر إشارة بوليستات أبي ساخم تفهم ديون اسمير نيترا لوريستات أسيس مكونة دوكمن تبيس أغيار با أوكبير بولت إريتوري بتن دارت أو شيربيت ساكرتولوس ساخم تفهم سترات إديس مخاردة جراس نيشنا ستون سام كلوا رب بس نازليس أزريت شستلو كلينتونيز دانس خد با مت إشارة دي أرجامو يغزت أبخزت سد سامخرت أسيس مخارب ما بيرب ما إسا بواريت رو نيترا لوري دوكمن تبيس أغيار با سد دامو غين باس. ეს იყო განკუთვნილად კონფლიქტის მოგვარების საქმეში ჩართული ქვეყნების წარმომადგენელთან აზრებიც, ასე რომ უბრალოდ მან გაახმოვანა. სხვა საკითხია, რომ ჯერჯერობით არც ოსებით არც აფხაზები ამ ტიპის დოკუმენტებს არ იღებენ. არ იღებენ, აქედან გამომდინარე ეს ნათქვამიც, ესე ვთქვათ, მხოლოდ კარგი ნათქვამია. სწორი ნათქვამი, კარგი ნათქვამი, მაგრამ რეალიზაცია სამწუხაროდ უახლოეს მომავალში მე ამის რეალიზაციის გზას ვერ ხედავ. ევროპის რამდენიმე სახელმწიფო, ისევე როგორც იაპონია, აღიარა უკვე ეს დოკუმენტები და ბუნებრივი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ამ დოკუმენტის აღიარება და საელჩოსთვის ინსტრუქციების მიცემა, როგორც ეს კალბატონმა კლინტონმა განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ყველა საელჩო მიიღებს ინსტრუქციას, რომ ამ დოკუმენტით შესაძლებელია ვიზის გაფორმება. ეს ბუნებრივია, რომ მას მიმზიდველობას სცენს იმ მოსახლეობის თვალში, რომელიც ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე.